ჩვენი ქვეყნების ურთიერთობაში ბევრი რამაა საზეიმო. ომსა და მშვიდობაში ერთად დგომა საფუძველია ჩვენი უსაფრთხოების, თავისუფლებისა და კეთილდღეობისთვის. ეს ყველაფერი კი დგას ურთიერთპატივისცემაზე და უნიკალურ ურთიერთობაზე იქნება ეს თავდაცვა, ჩვენს ხალხს შორის კავშირები, ბიზნესი თუ სხვა. დღეს გარდამტეხ და რეკორდულ დოკუმენტს ვაწერთ ხელს. ეს უდიდესი საინვესტიციო პაკეტია დიდი ბრიტანეთის ისტორიაში და მადლობა თქვენი მონაწილეობისთვის მასში. ესაა ათასობით დასაქმებული ადამიანი ჩვენს ქვეყანაში. ბრიტანულ იდეებთან შერწყმული ამერიკული ენტრეპრენარული სული. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ დასავლეთში ჩვენ გვაქვს ერთადერთი ტრილიონ დოლარიანი ტექნოლოგიური სექტორი. ეს მოგვაქვს მაგიდაზე და ამით ამაყები ვართ. ჩვენ ამ ურთიერთობით ორივე ვიღებთ სარგებელს. პრეზიდენტის პირველი სავაჭრო გარიგება სწორედ ჩვენთან შედგა და ეს იყო წარმატება. ჩვენ ყველაზე დაბალი ტარიფები შეგვეხო მსოფლიოში. ამის მიღწევა რთული იყო, მაგრამ ამას ჰქონდა მიზეზი. ესაა მოგება ორივე მხარისათვის. ერთად მუშაობით მეტის მოტანა შეგვიძლია მშრომელი ადამიანებისთვის. ჩვენ დიდი ნაბიჯები გადავდგით წინ და დღეს კიდევ უფრო წინ მივდივართ. ჩვენ ხელს ვაწერთ ახალ ტექნოლოგიურ პარტნიორობას, ტექნოლოგიური კეთილდღეობის გარიგება, რომელიც განსაზღვრულია იმისათვის, რომ გავიმარჯვოთ ამ ახალ ერაში. ერთად, ერთიანი ღირებულებებისთვის და შევეჭიდოთ წარმოუდგენელ შესაძლებლობებს. მადლობას გიხდით ამ იდეის მხარდაჭერისთვის. რაღა თქმა უნდა, ტექნოლოგიას სჭირდება ენერგია, ასე რომ ამ რევოლუციის გასამყარებლად ვდებთ ახალ შეთანხმებას სამოქალაქო დატვირთვის ბირთვული ენერგიის მიმართულებით. გენერირებული ენერგია მოემსახურება მილიონობით სახლსა და ბიზნესს ატლანტიკის ოკეანის ორივე მხარეს. ჩვენს ქვეყნებს შორის კავშირი შეუფასებელია. დღეს კი იგი კიდევ უფრო გაძლიერდა. ეს გაუტეხელი კავშირია. მადლობა პრემიერ-მინისტრს ამ შეთანხმებისთვის. მან მართლაც ბევრი იმუშავა. ანგლო-ამერიკულ ალიანსში ინვესტიცია მნიშვნელოვანია. შემდეგი ლოგიკური ნაბიჯი გადავდგით ტექნოლოგიურ სექტორში. ხელოვნურ ინტელექტში ინვესტიცია ჩვენ, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩვენს ბრიტანელ პარტნიორებს დაგვეხმარება ხელოვნური ინტელექტის მომავალში დომინირებისთვის. იგივე ეხება ენერგეტიკას. ჩვენ ერთად დიდ ბიზნესს ვაკეთებთ. დიდი ბრიტანეთი იყო პირველი, ვისთანაც სავაჭრო გარიგება დავდეთ, რის შედეგადაც მილიონობით ამერიკელი შეძლებს დიდ ბრიტანეთში საკუთარი პროდუქციის გაყიდვას. თქვენ ყოველთვის იქნებით ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ყველაზე ძლიერი, ახლო და ყველაზე სანდო ბიზნეს პარტნიორი. ეს ურთიერთობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია.